ციცინათელაში სამართალდამცავებმა დაყადაღების პროცესი დილის 5 საათზე დაასრულეს. პროცესს ბოლომდე დაესწრო კომპანიის ადვოკატი ირაკლი შავაძე. თუ რა ვითარება იყო ციცინათელაში მთელი ღამის განმავლობაში, პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვა ისაუბრებს. ნათია, მოგესალმებით, დაგისმენთ. დიახტარნიკე, მოგესალმებით. ჩვენ ახლა ციცინათელას ეზოში ვიმყოფებით. თქვენ კადრში ხედავთ Global TV-ს საწყობს, რომელიც დღეს დილით 4 საათსა და 20 წუთზე დააყადაღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა. დააყადაღების პროცესი 12 საათის განმავლობაში გრძელდებოდა. დააყადაღების ბოლოს ადვოკატს ორი ოქმი გააცნეს. ეს ერთი გახლავთ დააყადაღების ოქმი, ხოლო მეორე გახლავთ ადვოკატის მოთხოვნით შევსებული ოქმი, რომელშიც შეტანილი იქნა ის ცვლილებები, ის შენიშნები, რომლებიც Global TV-ს წარმომადგენლებს ჰქონდათ აქ დააყადაღების პროცესის დროს. ადვოკატი ირაკლი შავაძე, რომელიც იცავს Global TV-ს ინტერესებს, გუშინ ჩვენთან საუბრისას გვიანღამით ამბობდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები უკანონოდ მოქმედებენ, რადგან შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა გუშინ გვიანღამით 2 საათზე დაახლოებით დაიწყეს Global TV-ს საწყობის გარე პერიმეტრზე ვიდეო სათვალთვალო კამერების დამონტაჟება, რაც ადვოკატის შეფასებით არაკანონიერია. შენობებზე ამონტაჟებენ ვიდეო თვლებს, რაც ასევე არის მითითებული სასამართლო განჩინებაში, ესეც არის საცაღა დარღვა, იმიტომ რომ ის შენობა არის სხვისი საკუთრება და ბუნებრივია ვიდეო თვალის დამონტაჟება ან სხვა რაიმე სახის სამუშაოების განხორციელება ამ შენობაზე უნდა მოხდეს მესაკუთრის თანხმობით. Global TV-ს საწყობის უფროსის ბექა ლომიძის ინფორმაციით, აქ დააყადაღებულია 23000 ანტენა და ყველა ის ტექნიკური მოწყობილობა, რომელიც ამ ანტენების დამონტაჟებას ჭირდება. მისი ინფორმაციით, დაახლოებით აი ამ საწყობში და მის გარე პერიმეტრზე ეზოში დააყადაღებულია დაახლოებით 900 000 დოლარის ქონება. ამ ეტაპზე ეზოში არის სიმშვიდე, არ იმყოფებიან ადგილზე სამართალდამცველები და არც Global TV-ს თანამშრომლები. მადლობა ნათია. ციცინათელა დამპირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ნათია როყვა საუბრობდა.